აღმშვიდო უსებ მალოთული ყურებ საქართველოს და ევროპა თემა რომელიც ისტორიკოსებს და დაუჯერებთ უკვე რამდენიმე საუკუნეა აქტუალურია მიმდინარე კვირაში განსაკუთრებული განხილვის საგანი გახდა სამწუხაროდ არც თუ სასიამოვნო კონტექსტში მოვლენებმა რომლებიც 8 თებერვალს საჯარო ბიბლიოთეკასთან გამითარდა ბევრი პოლიტიკური ექსპერტის თუ პოლიტიკოსის მტკიცებით სერიოზულად ხელი შეუშალა საქართველოს დაახლოებას ევროპასთან. პრეზიდენტი სააკაშვილი პირდაპირ აცხადებს, რომ ბოლო პერიოდში ევროკავშირში სულ უფრო ნაკლებ საუბრობენ იმაზე, რომ საქართველოსთან ასოცირების ხელშეკრულება გაფორმდეს. პრობლემები არის ნატოსთან დაკავშირებითაც. გიაოლსკი პარლამენტის ევროკავშირთან ურთიერთობების კომიტეტის წარმომადგენელი იქნება მატრიცის სტუმარი. გამოჩნდა ისე გია დიდი მადლობა მოგზენებისთვის ის რაც მოხდა ბოლო კვირის განმავლობაში გულისხმობს შეხლა შემოხლას და არც თუ სასიამოვნო ფაქტებს თუნდაც გუშინდელი შემთხვევა როდესაც პარლამენტარებმა პირდაპირ ეთერში იჩუბეს ნამდვილად არ მიუთითებს იმაზე რომ საქართველო მაღალი ევროპული კულტურის ქვეყანაა თუმცა პოლიტიკურ დონეზე ალბათ ეს ცოტა სხვანაირად ჩანს რამდენად რეალურია საფრთხე იმისი რომ საქართველომ დაკარგოს ის მცირე მონოპოლარი რაც ჩვენ ევროპის სტრუქტურებთან ურთიერთობის თვალსაზრისით გვაქვს პრინციპში დიდი მადლობა მოწვევისათვის აღმშვიდობის. რაც შეეხება ეთერში ჩკუბს, იცით როგორ საზოგადოება ეს პოლიტიკურ რაღაც მოვლენათ იხილავს და პოლიტიკურ წრეებში რაღაც საზოგადოებრივი ქცევის სტანდარტის გამოვლენებას უფრო არქმევენ. რაღაც პიროვნული გაღიზიანებას მოყვა ეს და არა თქვათ პრინციპებზე კამათს. რას ეკვრა პრინციპებზე კამათი იყო მთავარი, რაშიც თქვათ კობას უფრო ეთანხმები და მანერას უწოდებ შეიძლება, მაგრამ სწორი თემაა. შესაძლოა ესიც უნდა ვეცოდეთ, რომ დავითაშვილმა ახლა ხალხს საკმაოდ ძიმე სერიოზული ოპერაცია გადაიტანა ხერხემალზე, რაც დანატოვარია ფაქტიურად მისი ფაქტიურად ნაციონალური მოძრაობის დავალებით უმაღლესი რგოლებიდან წამოსული დავალებით ფაქტიურად სიკვდილისთვის გაიმეტეს. გვაქვს ჩვენ ეს და რასაკვირველია, ვიღაცა ვინც არ იცის კობას მდგომარეობა მაშინდელი, ეხლა სრულიად მდგომარეობა შეიძლება სწორედ ვერ შეაფასოს მისი აღელვების ხარისხი და იფიქროს რომ ნაკლებად. ამ შემთხვევაში ჩვენ ამის გარჩევას არ ვაპირებთ. არა, იცით რა არის, სწორედ მაგის გარჩევიდან მინდა გადავიდე ევროპულ სტანდარტზე, რომელიც თავშეკავებას მოითხოვს, მაგრამ ეს ევროპასთან ინტეგრაციის თემასთან არავითარ კავშირში არ არის, ცოტა დროებითო დაუთმე რომ გავავლო ძალიან მკაფიო ხაზი. ეს არაფერ შუაში არ არის ამასთან. საერთოდ დამოკიდებულებები პოლიტიკურ გუნდებს შორის რასაკვირველია უნდა იყოს კოჰაბიტაციური. სპეციალურ სიტყვას ვამბობ. გამაღიზიანებელი სიტყვაა ხშირ შემთხვევაში და გით ქართულად თქვი, გით ლათინურად წარმართ თქვი. საზოგადოებაში ეს სიტყვა არტოვებს კარგ კარგ ნალექს, შტაბეშტილებას. რეალობაში თქვენ ახსენეთ ხო შესავალში რომ რაღაც ევროინტეგრაციის პროცესს შეექმნა პრობლემა. მე ყოველ პრეზიდენტის ციტატა მოიყარე ამ შემთხვევაში. მივხვდი. საქმე იმაშია რომ სახალხო პარტია რომელიც ევროსაბჭოში საკმაოდ ძლიერად არის წარმოდგენილი და უმრავლესობით არის წარმოდგენილი ეს არის პოლიტიკური ოჯახი პარლამენტარებისა რომელშიც გაერთიანებულია ნაციონალური მოძრაობა და პრინციპში ესეთი მკაცრი გაფრთხილება მე არ ვაკნინებ მათ ამ შემთხვევაში მისაღებიც არის და რატომაც არა იგივე პრინციპებით იგივე ლოზუნგები გვაქვს ჩვენ რომ დემოკრატიულობა დემოკრატიული განვითარების პროცესი ევროინტეგრაცია სწორედაც ესე ურთიერთ მოთფინებით და თანაცხოვრებით უნდა მიდიოდეს და პოლიტიკური ცხოვრების მიღმა მიმდინარეობს რაღაცა, ნუ იქ საკითხებზეა გამოძიებები მიმდინარეობს, ზოგი შეიძლება დააკავონ ან დაკითხონ. ეს ერთმანეთთან უნდა ერთმანეთისაგან უნდა გაომიჯნოთ. თუ დრო მაქვს და თუ კითხვა არ გაქვს, მინდა რომ ჩამოვაყალიბო რა ტენდენციები იკვეთება. მე არ ვიცი ნებით თუ უნებლიეთ, მაგრამ უფრო ალბათ ნებით ნაციონალური მოძრაობა მიყვება სამ ძირითად სტრატეგიულ მიმართულებას. ესე იგი პირველი მიმართულება არის ის, რომ დასავლეთთან გაუტეხოს სახელი, თქვათ, მის ოპონენტს ამ შემთხვევაში. შეგიძლიათ თქვათ, რომ ნაციონალური მოძრაობა მოქმედებს პრინციპით დაზუარესია მით უკეთესია, ესე რომ. ნუ სახელმწიფოსთვის დასაკვირველია უარესია, მაგრამ მათთვის უკეთესია. ანუ აქვთ ეს სტრატეგია.
ეს სტრატეგია არის, თქვენ როგორც გინდათ ესე დაარგვით, მაგრამ რეალურად სტრატეგია ეკვეთება, მიზანი ამისია ისევ მომაგრდნენ, არ გაქრნენ პოლიტიკური ასპარეზიდან, ისევ დაბრუნდნენ უკან, ან რაღაცა ისეთი ქაოტური სიტუაცია შექმნან. იმიტომ დასავლეთს ასე თუ ისე გავლენა აქვს საქართველოში მიმდინარე პროცესებზე. მეორე საკითხი არის, რასაც თქვენმა მაყურებელმა და საერთოდ ქართულმა საზოგადოებამ განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიაქციოს. აღარ დავამატებ მე ნებით თუ უნებლიეთ, იმიტომ რომ პროცესი ესე მიდის. ეს არის ქართულ საზოგადოებაში გაღიზიანების ხარისხის ამაღლება იმ სტანდარტების მიმართ, რასაც ქართული ოცნება რეალურად ხარს უჭერს. და თვითონ კიდე დეკლარირებულად ასევე ხარს უჭერენ. დასავლური ფასეულობები აბსოლუტურად არ არის ის ფასეულობები, რასაც ნაციონალური მოძრაობა გამოხატავს. და შენ პრაქტიკულად იგივეს ამბობ, როცა იგივეს ამბობ, უკვე შენს მიმართაც გაღიზიანება გადმოდის. ანუ იმდენად არაპოპულარული პოლიტიკური სახეები ნაცმოძრაობის ღაღადებენ და გამოდიან მედროშეებად ამ დასავლური ფასეულობების, რომ ეს დასავლური ფასეულობები უფასურდება. ამ დროს რეალობაში სულ სხვანაირად არის. დასავლური ფასეულობა არის ის, რაც ჩვენ გვინდა. ეს არის სამართლიანობა, ეს არის დემოკრატია და ეს არის ადამიანის მნიშვნელობა უპირველეს ყოვლისა და ადამიანის უპირველეს ყოვლისა. ეს არის ჩვენის მიზანი, ამიტომ ვამბობთ პოლიტიკაში და მესამე ასევე მნიშვნელოვანი თემა დაპირისპირების შექმნა გუშინდელ ჩვენ მოკავშირე საზოგადოებასთან, როდესაც ისინი მოდიან, თქვათ, თანხმობაზე, რომ გააუქმონ კონსტიტუციაში ის, ვიტყოდი რბილად, ავტორიტარული ჩანაწერი, რომ პრეზიდენტ შეუძლია ყველაფერი. ეს ავტორიტარიზმი კი არა, უფრო მაღალი კატეგორიაა. იმ შემთხვევაში და რაღაც უზნეო ვაჭრობა მიდის იმაზე, მაშინ ჩავწეროთ, რომ იქ ნატოს გაწევრიანება და თითქოს და ჩვენ სხვანაბეზე ვიყოთ. და ეს ნატოც მოაყირჭეს ხალხს. გამოდის, რომ ესენი არიან წარმართველები ნატოსთან ურთიერთობის. ამ დროს იმ 14 პუნქტიან გეგმაში, რომელიც ერთ-ერთი თანაავტორი მეცავს, საკმაოდ ხაზგასმით წერია, თუ რატო გვინდა ნატო, თუ რატო გვინდა ევროატლანტიკური ინტეგრაცია. კი, აქ თვითონ ბრძანებდა, აქ რაღაც თავიდანვე არის, როგორც ჩანს, დაშვებული არის ეს შეცდომა, ეს გაუგებრობა. ევროპისკენ სწრაფვა ხშირ შემთხვევაში არ იქნება რაღაც კონკრეტული რაღაც ორგანიზაციის წევრობა და ასე შემდეგ. თუმცა როგორც თქვენ ბრძანებთ, თავი არის ევროპაში სწრაფვის თავი შინაარსი, თავი არსი არის ის, რომ თვითონ ქვეყანა გახდეს თავისი არსი. ხო, ამაზე ვსაუბრობ. ჩვენ პირველ რიგში ეს ჩვენ გახდეს ის, რაც დეკლარირებული ქონდა, თქვათ, ნაციონალურ მოძრაობას და რეალობაში ამ პარტიის უკან საშინელებები ხდებოდა. ხარ მინდა გავიხსენო. Это абсолютно сторе анализия. Да интернет адвили анализия да интернет ზედაპირზე დევს, რომ საზოგადოების ნებისმიერ წევს ეს ესმის. მეორე სხვა მაგიზიანება ორმაგდება. აი, როდესაც გაღიზიანება ორმაგდება, ბატონო გოგი, აი მაშინ იწყება უკვე ახალი ტაქტიკა, რომ საზოგადოება დაგიპირის, გაღიზიანებული საზოგადოება დაგიპირისპინონ. ხელისუფლება შენახავ, შენ მიმართავ, შენ კარნახობ. აბაშია საქმე, რომ არა გაქვს. მე როსტომ ამთავთ აი არგუმენტები, მაგალითად იგივე შეარაღებულ ძალებში ხო штаბის უფროსის დაკითხვა დაკავების პროცესმა, როგორც ამომენ ხელი შეუშალა თქო ნატოს კომისიის ჩამოსვლას. ასე შემდეგ და მუდმივად რაღაც აპელირება მიდის რაღაც ფაქტებზე. ნატოს დელეგაცია ჩამოვა მაშინ ხელისუფლების ცვლილების პერიოდში, როდესაც ხელისუფლება ჯერ სტრუქტურები არ აქვს, იმათ არაეთ შენ იმას როგორ დაუშვებს რომელიმე დასავლური ქვეყანა ამერიკის შეერთებული შტატების ჩათვლით, რომ ჩაერიოს მართლმსაჯულებაში. რან დააკვირდით თუ კიდათ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის ბოლოდროინდელ განცხადებებს. იყოს ტრანსპარენტული, იყოს სამართლიანი, მაგრამ არ იყოს პოლიტიკური ნიშნით. სწორედ ეს აი აქ არის თამაშის მთავარი პირობა, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა აყენებს. და საკმაოდ ისეთი ინტენსიური და აგრესიული ინტენსივობით ახორციელებს. თუმცა თქვენ თვითონ თქვით, რომ ევროპის ხალხთა პარტია საკმაოდ გავლენიანი ჯგუფია ევროპარლამენტში, მათ თავიანთი სიტყვა ეთქმით. კი, მაგრამ ევროკავშირთან ლაპარაკობთ ჩვენ. ჩვენ გვაქვს ურთიერთობა ევროკავშირში, ეს ორი სხვადასხვა. კი ბატონო, გასაგებია, მაგრამ მაინც, როდესაც ევროსაბჭო ჩვენი პირველი ინსტანცია,
ხდება, ხო? ევროსაბჭოს რეზოლუციებზე დაყრდნობით მიდი საუბარი მე უკვე ევროკავშირთან, ხო, ეს ყველაფერი მაინც ერთი ცენტრალური ხაზი. ასოცირება. კი, რამდენად შეუძლია, ვთქვა, ევროპის ხალხთა პარტიას გაგვიფუჭოს საქმე ამ პროცესს? რამდენად ძლიერია ეს პარტია? ვიცით რა არის, მათ ევროკავშირის სტრუქტურების ინტერესებში, რომელიც არის როგორც უსაფრთხოების კომპონენტებს შეიცავს და უფრო მეტად რასაკვირველია პოლიტიკურ ინტერესებს კომპონენტებს, არ შედის მის ინტერესებში გაფართოების ინტენსივობის შენელება. და თუ ისინი დღეს გვეუბნებიან, რომ დემოკრატიული საზოგადოება უნდა დამყარდეს, არ გვეუბნებიან, რომ შენ აუცილებლად ისე უნდა გააკეთო, რომ დამნაშავე პირი ჟაკ შირაკს მიცეს 2 წელი პირობითი 2011-ში, იმიტომ რომ საფრანგეთის მერობის დროს მისმა ვილას თანამშრომელმა, ხო, პარიზის თანამშრომელმა საფრანგეთის პრეზიდენტობის მერე მისცეს. კი ბატონო. თორე ადრე იყო მერი პარიზის მერი და ვიღაც მისმა თანამშრომელმა 7 თანამშრომელი აიყვანა და იქირავა და პარტიის ფულის ნაცვლად დახარჯა ბიუჯეტის თანხა. როდესაც 700 ადამიანს აიყვან, უნდა დაამტკიცო, რომ ეს ამისთვის არ ქონია მე პოლიტიკური ნიშნით. პირიქით არის სიტუაცია. იგივე თუნდაც რუსთავიორის დირექტორობა თუ მართველობა არაფერ შუაში არ არის, როდესაც შენ კომპანიას ქმნი, რომელიც მილიონ დოლარს იღებს რაღაც საქმეში, რომელიც არ იღებს მილიონ დოლარი, რაღაც გაცილებით ნაკლები იღებს. ასე რომ ჩვენ ამას არავინ არ გვედავება. ასე რომ რა პროცესშია ასოცირებასთან მოლაპარაკება? ესე რომ ბრიუსელში მივდივართ ახლა. აი სადავართ ახლა დაახლოებით რა ეტაპი? დელეგაცია მივდივართ ბრიუსელში. ალბათ დადგენილება იქნება მიღებული და მე არც ერთი დადგენილება, ან არც ერთი განცხადება არ მინახია ისეთი, რასაც ქართული ოცნების კოალიციის ნებისმიერი წევრი არაკეთებს. უნდა იყოს სამართლიანობა, კატეგორიულად დაუშვებელია ძალმომრეობა, კატეგორიულად დაუშვებელია პოლიტიკური ნიშანი, როდესაც სიმართლის დადგენა გინდა. თუ ეს ნიშანი რომელიმე იქნება ისე გაყალბებული, როგორც ეს იყო ნაციონალური მოძრაობის დროს, რაც აბსოლუტურად უდანაშაულო ადამიანის მხოლოდ პოლიტიკური ნიშნის გულისთვის ჰქონდა ცუდი სიტუაცია, ცუდი ცხოვრების პირობები შექმნილი, თუ არ დავამატებთ იმას, რომ ჯანმრთელობის და სიცოცხლისათვის საშიში პირობებში ცხოვრობდნენ, მაშინ ყველაფერი ნათელი ხდება. ესენით ნაციონალური მოძრაობის დაპირება იყო, რომ ასოცირებული წევრები გავხდებოდით ძალიან მალე, მოიხსნებოდა სავიზო რეჟიმი. ხა ეს უშუალოდ რაც ადამიანებს მოხალაქეებს ეხებოდა, ხო, ყველას უნდა რომ ეს სავიზო რეჟიმი რაღაცნაირად გამარტივდეს, არ იდგნენ რიგებში, არ გადიოდნენ ამ დაუსრულებელ გასაუბრებებს, რომელიც პრინციპში ლატარეა, იმიტომ რომ ზუსტად ალბათ ვერავინ ვერ მიხვდება რა პრინციპი დაძლევენ ერთ ადამიანს ვიზას და რა პრინციპით ეუბნებიან. ნუ გადავაჭარბებთ. უარს მეორეს. ხო, ნუ თვითონ ესეთი შტაბიშტილება. ასოცირებული წევრობა მე მაგალითად გაერთიანებული ერების ორგანიზაციაში მუშაობდი ჩვენ წარმომადგენლობაში და იქ შევხვდა პირველად ეს მექანიზმი, პირველად იგავეცანე, პირველად იდგმებოდა დიპლომატიაში. მაშინ აბეჯები იყო ქვეყნები, აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები, რომელიც კაიხანე იყვნენ ასოცირებული წევრები, იმიტომ რომ დღეს მაგალითად საქართველოს სოციალური ეკონომიკური მდგომარეობა არ არის იმ სტანდარტის, რომელიც აკმაყოფილებს, მაგრამ პოლიტიკურად ჩვენი პოზიცია ახლოს არის ევროპულ პოზიციასთან. ამიტომ ასოცირებული წევრობა ნიშნავს კანდიდატობას. ეს საკანდიდატო ვადა უნდა გაიარო და მარტო ის არ არის, რომ მიხვალ და ურიგოთ ვიზას მოგცემენ. ესეთ მდგომარეობაში, როგორშიც დღეს საქართველოა, შეიძლება ნახევარი ქვეყანა დაიცალოს. ასე რომ ვიზები კი არ არის წინ. აი ესეც ნაციონალური მოძრაობის ფანდია ცდილობს, რომ აი ჩვენ ვიზებს გიკეთებდით და იმის გამო, რომ კობა საჩხუბრად გაექაჩა ერთ-ერთ პაციენტს, აი ეს ვიზები აღარ გექნებათ. დაახლოებით არა. ზუსტად აი ესეთი ფორმულირებით უნდათ, რომ მოგვაწოდონ არსებული ვითარება. რა მდგომარეობაშია ეს მოლაპარაკება? რამდენად გვაქვს იმედი, რომ თქვა წლის ბოლომდე მოხდება, თქვა ამ ასოცირებაზე შეთანხმება? არის ამის შანსი? ეცეთ რა, საკმაოდ კარგად მიდის, ინტენსიურად მიდის. ახლა ნახან შემიანები არიან, იმიტომ არ ვაქებ, მაგრამ იგივე ევროინტეგრაციის სამინისტრო სტრუქტურა საკმაოდ კარგად მუშაობს. ძალიან ბევრი ხალხია ამ იგივე სამინისტროში, შორის პოსტებზე, ძველი ხელისუფლებიდან, რომელსაც პროფესიონალიზმი არ გაუჩნდათ რაღაც პოლიტიკურ იმაში დივიდენდებში. საგარეო საქმეთა სამინისტროც საკმაოდ კარგად
ვფიქრობ ჩვენი დელეგაცია კარგად დაიწყო კონსულტაციები, ჩემთვის პირველია ეს ბრიუსელში წასვლა, თინა იქნება ხიდაშელი დელეგაციის ხელმძღვანელი და ვფიქრობ საკმაოდ პოზიტიურ შედეგებს ჩამოვიტანთ იქიდან. გიამინ რეკლამაზე გავიდეთ ზუსტად 2 წუთში დავუნდობთ პირდაპირ ეთერში გიაულისკი პარლამენტის ევროინტეგრაციის კომიტეტის წევრი არის ჩვენი სტუმარი ზუსტად 2 წუთში რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში დავუნდობთ. პარლამენტის ევროინტეგრაციის კომიტეტის წევრი გიაოსკი ამათის სტუმარი გია გადავიდეთ უკვე უშუალოდ ნატოსთან ურთიერთობაზე ამ თვალსაზრისითაც ბევრი კითხვის ნიშანია იყო დაპირები ან მე მახსოვს კარგად დიდი ხანია ამ ბიზნესში ვარ მახსოვს როგორ მივაკაკუნეთ პირდაპირ პირველად ნატოს კარს ეს იყო ჯერ კიდევ 2000 წელი იყო 99 შემდეგ მუდმივად იყო საუბარი ესეც ყველას გვახსოვს რომ მაპზე უკეთესი როგორ მივიღეთ მაგრამ ნუ ჯერ ისე ვიქაურთ სადაც ვართ თუ არის ამ თვალსაზრისით რაიმე წინ სულა საერთოდ ხელისუფალმა პრინციპში შევარდნაძის პერიოდში შემდეგ სააკაშვილის პერიოდში მაინც თავის თავზე თავის კამზე უფრო იმუშავა. მე ეგეთი შტაბიზმები ჩემო და არა იმიტომ რომ ვთქვათ ოპონენტია რეალურად ქვეყნის თემა, ქვეყნის ინტერესის თემა. თავის კამზე იმუშავა, განცხადებები უფრო მეტი გაკეთდა და ფულებაც აღნიშნა სხვა შორის რიტორიკას თავი დაადებდა და საქმეს მიხედეთო. და საერთოდ ეს ტრადიცია უნდა მოვიშალოთ რა. განცხადებებს ვაკეთებთ. ამ განცხადებები ჩვენ მოსახლეობას ვაღიზიანებთ და წინსვლა ფაქტიურად არ არის. ახლა ნატოს რა შეეხება? ჯერ მინდა ევროინტეგრაციის გარდა მე საერთაშორისო ურთიერთობების კომიტეტის წევრიცა ვარ და ამავე დროს ტერიტორიული მთლიანობის აქტთა კომისიის თავმჯდომარე. ასე რომ ინფორმაცია ბევრი შემოდის სხვადასხვა მიმართულებით. ახლა ნატოსთან დაკავშირებით, ჩვენ ნატოს სტანდარტს უნდა მივახციოთ ქვეყანამ. უშლის თუ არა ეს რეგიონები, ოკუპირებული რეგიონები ხელს უწყობს. საკუთრელი უშლის, თავისთავად პრობლემაა. ახლა ნატოში, ბრიუსელში განხილვა ყოფილიყო, აი, იცით რა, მოდი ტერიტორიებით მივიღოთ თუ უტერიტორიოთ მივიღოთ. ესეთი ლაპარაკი არ ყოფილიყო. თავარია შენ დაუახლოვდე ნატოს სტანდარტით და ამ სტანდარტში უპირველეს ყოვლისა არის პოლიტიკური და ადამიანის უფლებები. ისე ვიქმნივდივარ რა ევროკავშირის თემა. ისე ვიქმნივდივარ რასაკვირველია. და არის სამხედრო კომპონენტი რასაკვირველია ძალიან სერიოზული. ჩვენ როდესაც ვთქვათ ავღანეთში მონაწილეობთ, სულ როგორ არის? ახს მე ესეთი შტაბეშლება მჩება და არავის საწყენად ამას არ აღობ. რომ ბატალიონი გაგზავნილი ან ჩვენი ბიჭები აკეთებენ ერთადერთი რეალური კომპონენტი იყო საერთაშორისო ოპერაციებში მონაწილეობა რეალური კომპონენტი რაც სააკაშვილის კარებს უხსნიდნენ და საერთაშორისო იმეში საერთაშორისო ორგანიზაციებში და ფაქტიურად არაფერი იმის აქეთ რეალური აი ნატოს ქვეყნის სტანდარტის შესაბამისი კიდევ ერთხელ ვამბობ რა სადაც ადამიანია ფასეული არ გაკეთებულა გარდა ამისა თვითონ ამ თემის შეფუთვაც ჩვენი ბიჭები იქ არიან უცხომიწაზე, მაგრამ ეს უცხომიწა შორს არ არის. აი აქვეა ორი ზირში და ფაქტიურად იცავენ ჩვენს უსაფრთხოებას. ეს რეალობაა. და ნებისმიერ შეიძლება ეს თემა დაუმტკიცო, მაგრამ რასაკეთებს ამ დროს მიშას მიერ შექმნილი თქვათ ნატოს პროპაგანდისტის შექმნილი ორგანიზაცია? რა კონტინგენტი მუშაობს? რამდენად პოპულარულები არიან თვითონ ისინი, რომ ნატოზე ელაპარაკებიან? მე ჩავფიქრდი, ხომ არ არის სპეციალურად ისე გაკეთებული, რომ ხალხი გაღიზიანდეს იმ სტანდარტებზე, რასაც ჩვენ ან უფრო არაპროფესიონალური. თქვენ ფიქრობთ, რომ ნაციონალური მოძრაობა მიუხედავად რიტორიკისა, წინააღმდეგის კი იყო საქართველოს ნატოში? ეს რა არის? თელით საქციელი? მე მიზე შედეგობრივობით შეიძლება. ესე ჩამოყალიბდა რა თქვა ჩემი სამსახურეობრივი კარიერაც რომ უნდა იმჟელო უარესიდან და მე გამორიცხვები გააკეთო. ძალიან ძალიან ვეცადე რომ გამომერიცხა ის რომ ნატო სტანდარტის, ევრო სტანდარტის წინააღმდეგ სიტუო ვითარების შექმნა ქვეყანაში ეს არ იყო ჩვეულებრივი მოვლენა ან რაღაცა ხუშტური. რაღაც მიზან მიმართულება ეთყობოდა ყველა. რატომ მაშინ? მათ შორის ტერიტორიული მთლიანობის დარღვევაც. მე ხელში ჩამივარდა რა, როცა ოფიციალური მოთხოვნის საშუალება მომეცა, მოვითხოვე და მივიღე დოკუმენტი, სადაც როგორ გვარიგებენ, როგორ გთხოვენ ამერიკის შეერთებული შტატები, რომ
მათ და ამერიკის შეერთებულ შტატებს და რუსეთს შორის ყალიბდება ურთიერთგაგება მთელ რიგ საკითხებზე. სწორედ იმ 14 მოხლეან პუნქტში მეცხრე მოხლეში წერია. ჩვენ სწორედ ეგ გვინდა, რომ დაუბრუნდეთ იმ სტანდარტს და რათა განვითარდეს ეს ურთიერთგაგება. იქ იყო ლაპარაკი აფხაზეთის ტერიტორიაზე და ცხინვალის რეგიონის ტერიტორიაზე. ჩამოთვლილია საკითხები საჩეულიათ ამერიკელებს რუსებთან ერთად ნახონ საშუალო შეწონები. და ზუსტად ხო მე ვიცოდი მეორე ნაწილი როგორ განვითარდა და ჩავერთი დიდი წერილია და ზუსტი ჩანაწერია საუბრის. ამ წერილსაც ალბათ დრომავა და დავდებთ. შენ გავარკვიო როგორ არის ეს რეალური სიტუაცია. კალენდარულად რომ იყვე 2006 წლის ივლისიდან დაიწყო ყველაფერი საწინააღმდეგო სკეთება იმაში, რასაც ამერიკის შეერთებული შტატები გთხოვდა და თანაც ბოლოს ომის პერიოდში კონდოლიზა რაისის ჩანაწერები წაიკითხეთ, რომ მე მეტყველება დავკარგე, იგი ამბობს, როდესაც სააკაშვილმა გააკეთა განცხადება დასავლეთის საწინააღმდეგოდ, რომ არ მომეხმარენ ხალხო და იმიტომაა ეგეთ მდგომარეობაში. ანუ დასავლეთს დააბრალა. ზუსტად ამ სიტყვების რაღა მიზეზ შეგობრებაზე ვსაუბრობ. რა შეჭირდებოდა მაშინ ის ასე თქვენ რა შედეგი შეიძლება მივიღოთ? შედეგი მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. ეს არის დაკარგული ტერიტორიები, ეს მივიღეთ სოციალური მდგომარეობა 0-ზე და ძალიან საშინელი მემკვიდრეობა ყველა მიმართულებით. ბოლოს და ბოლოს ეცეთ რა არის ახლა სამართლიანობას ითხოვს საზოგადოება. ბოლოს და ბოლოს არ კითხო იმ ადამიანს, რომ როგორ მოხდა, რომ ბუტარობა კიძე მოკლულის გვერდზე, როგორ მოხდა იარაღი, ვინ დაგავალა, ვინ აკეთებდა ამის უზრუნველყოფას, არ კითხოთ, რახან მოვიდა და შეიცვალა, რახან კოჰაბიტაცია ზევლაპარაკობთ. კოჰაბიტაცია არნიშნავს თანამშრომლობას და გარიგებას უნამუსობასთან. კოჰაბიტაცია ნიშნავს თანაცხოვრებასთან. ისევ საგარეო რომ მეც გეტყვი. კი ბატონო. არიან პარლამენტში დიდი რაოდენობით ხალხი, ვინც არ არის გადაბმული და საკმაოდ თქვათ გამაღიზიანებელი შეიძლება საზოგადოების გარკვეული ნაწილისთვის, მაგრამ მათთან მუშაობა შეიძლება. მუშაობა არ გულისხმობს საერთო იმაზე მისვლას. კამათი შეიძლება, პროფესიონალურად ლაპარაკი შეიძლება, მაგრამ არის ნაწილი, რომელიც უშუალო მონაწილეა გარკვეული დარღვევების. ერთხელ და სამუდამოდ თუ ამას თავის სახელი მაინც არ დაერქვა და არაგო პასუხი ვიღაცა, მე მგონი რომ ჩვენ ქვეყანას ვერ ავაშებთ. ისევ საგარეო პოლიტიკის საკითხებს თუ დაუბრუნდებით, ჩანაწერი კონსტიტუციაში თქვენ როგორ მიგაჩნიათ, უნდა არსებობდეს ჩანაწერი კონსტიტუციაში საქართველოს დასავლური პოლიტიკური კურსის შესახებ? იცით რა, კონსტიტუციის პრეამბულაში შეიძლება არსებობდეს ის, რასაც ჩვენ ყოველდღე სამეზობლოში ვეძახით, რომ ჩვენ გვინდა დასავლური სტანდარტი, რომელიც ჩემს უფლებებს დაიცავს და ჩემ ცხოვრების დონეს აამაღლებს და გვინდა სტანდარტი, რომელიც ჩემ უსაფრთხოებას უზრუნველყოს. მაგრამ წევრობა ორგანიზაციის, თუნდაც ევროკავშირის ან ნატოს, ეს რა არის, იცით? უხეშად ვიტყვი რა, არბიტა გვარების დასახა, აი თქვათ მე და რომელიმე ნაციონალს თქვენ. კი ბატონო. გინდათ? მე გამოვიდი ნაციონალი, ხო, კარგი, მადლობა. არა, მე და თქვენ და იმას რა. ვინმე კიდევ სხვას გვინდა შევიდეთ ნატოში, მართლაც? როგორ შევიდეთ, არა ისე რომ აი ნატოს სახილით აქ მოანგრიოთ ქვეყანა და დაუღოთ. შევიდეთ რეალურად როგორც ღირსეული წევრები და ამ სტანდარტზე მე. როგორც წესი და რიგია ეს? როგორც წესი და რიგია. მაგრამ არის ადამიანები, გამოკითხვის ბოლო გამოკითხვის მიხედვით მე რაღაც ჩატარებულა გამოკითხვა, კუში რადიოში უსმენდი საკმაოდ საინტერესო ანალიზს. 23% წინააღმდეგია. წინააღმდეგია, კი. ესე იგი, შენ როცა შეგაქ კონსტიტუციაში, რომ ჩვენ უნდა გავხდეთ ნატოს წევრები, ეს 18-ს ნიშნავს ყოველთ, რომ დასავლეთის სტანდარტების დამრღვევმა ნაციონალურმა ორგანიზაციამ გადაწყვიტა დასავლეთის წინაშე, ამით იმართლოს თავი, რომ აი მე კონსტიტუციაში მინდოდა შემეტანა. არ გამომივიდა და მეორე გააღიზიანოს ხალხის 23%, რომელსაც ფაქტიურად ნაციონალური მოძრაობის წინადადება კონსტიტუციის, ანუ კანონ მიღმა ტოვებს. კი ბატონო. შენ არ გინდა ნატოში, ესე იგი შენ კონსტიტუციის წინამდებარე. ანუ კონსტიტუცია ამ დროს არის დოკუმენტი, რომელიც პრინციპში სრული კონსენსუსი უნდა იყოს ქვეყანაში. ხო, ხალხისთვის არის კონსტიტუცია, შეიძლება იქ კენჭისყრა მოხდეს და მოუგო კენჭისყრით და მივიღოთ ეს კონსტიტუცია, მაგრამ
ფაქტიურად რა გამოდის? სააკაშვილს უნდა რომ თავისი დიქტატორული ჩანაწერის თემა გადაფაროს, რომ ეგე არის კალიგულა. მას შეუძლია დაშალოს სენატი, დაშალოს მთავრობა და რაც უნდა ის გააკეთოს. იცით რა არის ამას პასუხსაც გვეუბნები? კარგით რა, ნუ გეშენიათ არ დაშლის. ეს არა, ეს ხო სააკაშვილისთვის არ კეთდება, კონსტიტუცია ჩემი შვილისთვის კეთდება და თქვენი შვილებისთვის. ამაშია საქმე, მეტი არაფერში. თუმცა დღეს ხალხობა მან კობახიძემ ვიცე-სპიკერმა განაცხადა რომ საბოლოო ჯამში ესეთი ჩანაწერის მიღება შეიძლება. მაშინ უბრალოდ რატომ გეკითხები, რატომ ჩაგეკითხეთ ესე რატომ ჩავეძია ამ თემას? იქნება არ ღირდა ამ დაპირისპირების შექმნა. თავიდანვე იყო ძალიან მკაცრი უარი ამ ჩანაწერზე იმის თქმა რომ ეს უბრალოდ არ არის ცივილიზებული გზა. ეხლა უკვე რაღაც შერბილდა პოზიცია. ზოგადად მე ვაწყობ რომ პოლიტიკური პროცესი ძალიან ხისტად მიმდინარეობს. არ არის ის რაღაც მოლაპარაკება. თქვენ კითხვით რომ პარლამენტში ბევრი ადამიანია, ვისთვისაც ნუ პირობითად ხელის ჩამორთმევა ძალის გამონება ადამიანს, მაგრამ და ამბეგებად მაგალითად. ხო, მაგრამ არის ხალხი, ვისთანაც შეიძლება საუბარი. რატომ გახისტდა ესე პოლიტიკა? რა არის ამის მიზეზი? სააკაშვილი. ერთადერთი მიზეზი ამისი არის სააკაშვილი, რომელმაც პრაქტიკულად შექმნა ეს მონოლიტური გუნდი. ნუ, რაღაც არც ისე მონოლიტური, მაგრამ ბევრ ადამიანს ეჭვი უჩდება. თავის მომავალზე, თავის აი ნებისმიერ მკაცრ მოკამათესთან ურთიერთობა შესაძლებელია. და მისი პოზიცია, მისი სტრატეგია ესე ჩამოყალიბდა, რა ხო ხედავთ? სწორედ 8 თებერვალს მინდა, აი 8 თებერვალში მონაწილე ხალხსაც უთხრა. სწორედ მათი პრინციპების საწინააღმდეგოდ, აი რა პრინციპების გულისთვისაც ჩხუბობდნენ, თქვათ. Ну, ხო, მოშტეს ხდება საერთოდ არ მევინებ რა, არანაირი ფორმით. სწორედ მათი პრინციპების საწინააღმდეგოდ იმუშავა ამან ყველაფერმა. აქედან გამომდინარე, თუ რამე კეთდება, პარლამენტი იქნება, მთავრობა იქნება, უნდა ხალხისთვის გააკეთოს. ნატოს ჟურნალისტთან ვზივარ ამას წინათ და მეკითხება რომ აი იმან თქვა ესე მანანამ თქვენ ესე ამბობთ. მე ვთქარი ესე არ არის, თლათ ესე არ უპირისპირდება. ის ამბობს რომ რაღაც პრინციპი, რომელიც ჩვენ ადგილს განსაზღვრავს, პრეამბულაში შეიძლება იყოს. მაგრამ გინდა თუ არა ამის წევრი იყავი, ეს არაკონსტიტუციურია. დღეს ვახტანგ ხვანაძესაც ვესაუბრებ მაგ საკითხზე, კონსტიტუციონალისტი ერთ-ერთი გამოჩენილი ხო ჩვენთან საქართველოს მასშტაბით და უფრო იქით. არა, რამოდენიმე ქვეყანას აქვს სულ მიღებული 90-იან წლებში, როდესაც ომის ბუხში იყო გახვეული ბალკანეთი და ლიტვასა აქ თუ არ ვთქვი. ეს რაღაც პოლიტიკური მოსაზრება 92 წელს რო 92 წელს. ასე რომ ხალხმა უნდა იცოდეს ერთი რამე, რა არის ნაბიჯები, რომელსაც რაც არ უნდა მე არ გამოურიცხავ რომ ვიღაცამ შეიძლება სპეციალურად გაახუროს ჩხუბი და ამ გახურებული გულზე და გახურებულ თავებზე პრაქტიკულად მიიღოს ის რაც შემდეგ დაწყნარებული გონებით მიხვდება რომ ის საწინააღმდეგოდ იმუშავა ყველაფერმა და ჩვენ საწინააღმდეგოდაც პრინციპში რაზეც საუბრობდი ჩვენ უკვე ჩანაწერი პრეამბულაში და ზოგადად კონსტიტუციაში იმასთან დაკავშირებით რომ საქართველო არის სახელმწიფო რომელიც პატივისცემს ადამიანის პირად თავისუფლებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რაც არის ხო უცნობილი 52 მუხლით თუნდაც ალბათ ეს არის კიდევაც გარკვეულწილად ჩვენი დასავლეთზე ორიენტაციის მაჩვენებელი ხო ეს შეიძლება იყოს განხილული დარწმუნებული ვარ შეიძლება იყოს განხილული და დარწმუნებული ვარ აღიარებ დასავლეთ ფასეულობას მოაზროვნე ნაციონალური მოძრაობის წარმო მომადგენლებს ანავითარ შემთხვევაში არ უნდა აწყობდეს რომ იმის წევრი ვიქნები დედას გეფიცები ეგეთი ჩანაწერების გაკეთება. Ну, машин უკვე იუმორში შეიძლება გადავედეს. ეხლა ეს უკვე სხვა განაცემის ეს არის თემა. ძალიან დიდი მადლობა. გიაულჩკი ევროინტეგრაციის კომიტეტის წევრი იყო მატრიცის ნომერი გადაცემის შემდეგ ნაწილში ვისაუბრეთ იმ 14 პუნქტიან შეთანხმებაზე, რომელსაც საპარლამენტო უმრავლესობა, საპარლამენტო უმცირესობას თავაზობს სამოქალაქო განვითარების ორგანიზაცია სიდას აღმასრულებელი დირექტორი ზვია დევდარიანი ხმა მადრიცის ნომერი რეკლამის შემდეგ. თოთხმეტ პუნქტიანი შეთანხმების დოკუმენტი, რომელიც საპარლამენტო უმრავლესობა უმცირესობა წარმოადგენს, იყო განკუთვნილი რომ ეს ხელდა სამუდამო დასრულებულიყო საუბარი ქვეყნის პოლიტიკურ
საგარეო პოლიტიკურ კურსთან დაკავშირებით. თუმცა როგორც ხშირად ხდება ხოლმე, ყველაფერი პირიქით მოხდა. ნაციონალური მოძრაობა ასხადებს, რომ 14 პუნქტიანი დოკუმენტი სინამდვილეში ბევრად უფრო მეტ საფრთხეს შეიცავს, ვიდრე პოზიტიურ სიგნალებს აძლევს ჩვენს დასავლელ პარტნიორებს. ზვია დევდარიანი სამოქალაქო განვითარების სააგენტოს სიდას წარმომადგენელი იქნება. მატრიცის სტუმარი არასამთავრობო ორგანიზაციები ორი დღის განმავლობაში სერიოზულად მუშაობენ ამ დოკუმენტზე, გუშინ მათ საგანგებო განცხადება გამოაქვეყნეს, დღეს კი მათ წარმომადგენლები ნაციონალური მოძრაობის წევრებს ეჩვენა. სამშვიდობოა, დიდი მადლობა მოსწვისთვის. პირველ რიგში სანამ გადავალთ უშუალოდ დავაზე, რომელიც ამ დოკუმენტმა გამოიწვია, თქვენი მოსაზრება მაინტერესებს ამ დოკუმენტთან დაკავშირებით. რამდენიმე პუნქტია, რომელიც განსაკუთრებულ აღშფოთებას იწვევს, თუ შეიძლება ასე ვთქვას, საპარლამენტო უმრავლესობის პოლიტიკურ ოპონენტებში. თუმცა გავყვეთ, თქვენ თუ თვლით, რომ არის აქ რაღაც პოზიტიური სიგნალები და თუ არის აქ რაღაც ნეგატიური პუნქტები? ხო, პრინციპში ეს იმ ტიპის დოკუმენტია, რომელიც არის სამსჯელო. ჯერ ერთი დარწმუნებული ვარ, რომ თავად ქართული ოცნებისთვისაც, რომელიც ეს პროდუქტი მოამზადა, არის მათთვისაც პირველადი. სიმართლე გითხრათ, იმაში ვარ დარწმუნებული, რომ თვითონ ქართულ ოცნებაშიც ასახავს ყველა, ასე ვთქვათ, წარმომადგენლის და ჯგუფის მოსაზრებას. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ეს დოკუმენტი გახდება ალბათ დისკუსიის საგანი არა მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობასთან პოლიტიკურ კონტექსტში, არამედ თვითონ ქართული ოცნების შიგნითაც. თვითონ შინას რა შეეხება, რამოდენიმე აქცენტს გავაკეთებ უბრალოდ. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ არის აქ რაღაცა კითხები, მაგალითად პრეამბულაში არის საუბარი, ასე ვთქვათ, ძირითად მიმართულებაზე, თუ რას ეხება ეს დოკუმენტი და რატომ შეიქმნა. მე მაგალითად ვფიქრობ, რომ ღირს ამ შესავალშივე ხაზგასმა დეოკუპაციასა და ტერიტორიულ მთლიანობასთან დაკავშირებით. ეს თემა მოხსენიებულია შემდეგ ერთ-ერთ მუხში, სადაც საუბარია შიდა პოლიტიკური დაძაბულობის განმუხტვასა და ტერიტორიულ მთლიანობის თემაზე, თუმცა ეს მოხსენებული როგორც დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერება ეს პრინციპში ერთ-ერთი პრეტენზიას არის, რომ დეოკუპაციის საკითხი ნაკლებად არის. კითხვის ბადებს თქვა მაგალითად მე-7 პუნქტი, სადაც საუბარია, რომ საქართველოს პოლიტიკა არ უნდა იყოს მიმართული მსოფლიო და რეგიონული კონფლიქტების მიმართულებით, როგორც სტრატეგიული მოთამაშის, ვთქვათ, როლის მქონეზე. არ არის ეს სწორი, უნდა კონდეს საქართველოს პრეტენზია. ეს ნიშნავს უბრალოდ ეს, აი ხა შეიძლება ადამიანი რომელიც ეს დაწერა განგემარტოს, რომ ამაში ეს ვიგულისხმე. მე მაგალითად ეს ეგრევე მახსენდება ავღანეთი. კი ბატონო, მე გამახსენდა ავღანეთი. ანუ ჩვენ საერთაშორისო აღიარებული ეს და მუდმივად ხაზგასმა ხდება ჩვენი მონაწილეობის მნიშვნელობის ამ პროცესში და ხაზგასმა ხდება იმ კუთხით, რომ ჩვენ ვართ არაწევრი ქვეყნიდან ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენ ამ პროცესში. ეს ნიშნავს სტრატეგიული როლის თამაშს ჩემი აზრით. ნუ ბუნდოვანია უბრალოდ. თუმცა აი აქ გარკვეულობა სათქო უნდა ითხოვს. მეცხრე პუნქტი ინტერესებშია, რომ ასე ვთქვათ, არ ფიგურირებდეს დასავლეთ რუსეთში. ახლა ჩემი პირადი მოსაზრება, რომ ის, რომ შენი სახელმწიფო საკითხი არ გინდა, რომ ვთქვათ, ფიგურირებდეს და აპირისპირებდეს სხვადასხვა სახელმწიფოებს და კონფლიქტებს ქმნიდეს, ეს ჩემი აზრით იგულისხმება, რომ ეს ისედაც ესე უნდა ხდებოდეს. მაგრამ იმ პირობებში, რა პირობებში ჩვენ ვართ, ხო? როდესაც მქონდა ომი, ოკუპირებულია შენი სახელმწიფოს მნიშვნელოვანი ნაწილი და ამ პროცესში ფაქტობრივად ყველაზე მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი დაგვრჩა საგარეო ინსტრუმენტი. ის რომ ჩვენი პარტნიორი ქვეყნები ამ თემას არ ივიწყებენ და ჩვენ ვცდილობთ ეს თემა არ დაივიწყონ. მათ შორის ის, რაც გააკეთა, თუნდაც როგორც მე ვიცი, ერთად ქართულ მოოცნებამ და ნაციონალურმა მოძრაობამ დელეგაციის საფეხბურთო საბჭოში, როდესაც მოხდა ჩაწერა და ეს ახლა ისე არ მოხდებოდა ადვილად, ხო, ვიცით, რუსეთის გავლენა როგორია ამ ინსტიტუციაშიც და ეს დიდი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური და დიპლომატიური პროცესის შედეგია. ანუ ერთის მხრივ ჩვენ ამას ხას უსმევთ და მეორე მხრივ არ გვინდა, რომ ეს იყოს დაპირისპირების საგანი. ანუ ამით რას ვამბობთ, თქვა, რას ფიქრობ ჯენევის ფორმატზე, სადაც ჩვენს გარდა სხვა სახელმწიფოების ფიგურები, რას ფიქრობთ, ასე ვთქვათ, მაღალი რანგის მოლაპარაკებებზე სხვადასხვა ჩვენს პარტნიორ სახელმწიფოსთან, ამ შემთხვევაში რუსეთში შორის, სადაც ყოველთვის ხდება ხოლმე ხაზგასმა, რომ ეს არის ის საკითხი, რომელზეც ჩვენ ვერ თანხმდებით. ანუ ეს ქმნის თუ არა კონფლიქტს ამ შემთხვევაში სხვადასხვა სახელმწიფოების შორის? ანუ აქაც ალბათ რაღაც გარკვეულობა საჭირო. იგივე
ჩtildeo kaukasia khaktan urtiertobis tema romelits kargia rom tsalke aris da khazgasmulia amis mishneloba tuntsa akve khazgasmulia rom amanda es aruna iqos gamoqenebuli usetan dasapirispilebat bunebrivi ekhla usetan dasapirispilebat da gasagizemot es aruna gaaketo maga meore mskhiv impirobebshi vitsit ra chven zogadat amkhela problema ak rusets ჩtildeot kaukasiashi rom es agat tsalkeuli afetkebebis doneze ki ara sabzolo operatsiebi mimdinareobs parto mashtabit zalyan devchem ezobot kveqana ანუ აი ამ წრილში რა არის ის ზღვარი რაც ეწყინება და არ ეწყინება რუსეთს. ანუ კიდე ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა რომ ძალიან ბევრ პუნქტში არის ძალიან კარგი პოზიტიური მუხლები. ჩემი აზრით ცოტა მეჩვენება რომ რაღაცა 14-ზე როგორ გავედი შეიძლება და ამ ყველაფრის ჩატება უფრო მუხში და აქ ყოფილიყო დეკლარაციული, მაგრამ ძალიან გასაგები კონკრეტული შეტყობინებები, რომ ჩვენ რას ვამბობთ აი ამ ხეში. აკლია კონკრეტულობა დოკუმენტებში და არ არის დეკლარირებული. თითქოს ვთილოთ რას, იცი? თითქოს ვთილოთ იმას, რომ მიუხედავთ იმისა, ხას უსმევთ აი ამ თქვა ტერიტორიული მთლიანობის საკითხ ერთ-ერთ მუხში, საუბარია ჩვენს ინტეგრაციაზე ევროპულ ინსტიტუტებში, მაინც ვთილოთ რომ ეს დოკუმენტი არ იყოს გამაღიზიანებელი. თითქოს ვთილოთ რომ მაინც ნეიტრალობა რუსეთისთვის. ანუ მაინც ვთილოთ რომ დოკუმენტის საერთო შინაარსი, აი რო იტყვი როგორია დოკუმენტი, მაინც აი ნეიტრალური. ხო? აი ამ ტიპის დაბეჭდილება სწოვებს. რაც იმ კიდე ერთხელ ვამბობ, იმ გამოწვევების პირობებში რომელიც ჩვენ გვაქვს, ჩემი აზრით ამ დოკუმენტმა უფრო პრევენციის როლი უნდა შეასრულოს. ასე რომ ხომ არ მომდინარეობს ის რასაც თქვენ აუდეს სიფრთხილე, თქვათ ამ დოკუმენტში ჩადებული სიფრთხილე, ხომ არ მომდინარეობს თქვათ ჩვენი უახლოესი ისტორიის რაღაც გარკვეული გამოცდილებებიდან. თუნდაც მოდით ჩრდილო კავკასიის საკითხი გამოსვლოთ. თქვენ ჩვენ ვიცით რომ საქართველოს პარლამენტმა მიიღო დადგენილება იქ გენოციდის შესახებ, იყო მიღებული დადგენილება რომელიც ჩრდილო კავკასიის მაცხოვრებლებს აძლევდა რაღაც განსაკუთრებულ უფლებებს საქართველოს ტერიტორიაზე გადაადგილების, ხო, თავდაპირველი ვარიანტი შემდეგ ქლიანად რუსეთის და მიმართ მოიხსნა სავიზო რეჟიმი, მაგრამ მანამდე იყო საუბარი ამაზე. იყო რაღაც მცდელობები გარკვეულწილად ჩეჩნეთის გენოციდის აღიარებისაც, იყო მცდელობა საერთოდ დამოუკიდებლობამდეც მიდიოდა, ხო, ჩეჩნეთის დამოუკიდებლობის აღიარებამდეც მიდიოდა ხშირად პროცესები. მე არ ვაპირებ ამის განხილვას, რომელია სწორი, რომელია არასწორი ამ შემთხვევაში. მე პირადად როგორც ერთი ადამიანი სიამოვნებით დაუჭირდა ხარ ჩეჩნეთის დამოუკიდებლობას, მაგრამ ახლა ამაზე არ ვსაუბრობ ჩვენ. ჩვენ ვსაუბრობთ სახელმწიფო პოზიციაზე. სწორედ ამ აქედან გამომდინარე ხო არის ესეთი ფრთხილი ჩადებული, იმიტომ რომ კონკრეტული მეტი კონკრეტიკა ალბათ რთულია. რაც შეეხება იგივე მეცხრე პუნქტს. აქაც ამ შემთხვევაში, როდესაც საუბარია რომ საქართველო არ უნდა იყოს, ხო, როგორ არის ფორმულირებული, საქართველო არ უნდა იყოს საგარეო პოლიტიკაში აფიგურირებდეს დასავლეთ და რუსეთის ისტორიის ამ მდგომრის საკითხებს. აქაც საუბარი არის ალბათ იმაზე, რაც ჩვენ ქონა 2008 წელს, ხო, ომის წინ, რაზეც ბატონი გია საუბრობდა, რომ მიუხედავად თქო ამერიკის ჩვენი დასავლელი პარტნიორების არაერთი მცდელობისა, რაღაც მოეთოკათ, შევამიეცა საქართველოს ხელისუფლებისთვის, არ გაეკეთებინა ისაც შემდეგ გააკეთა საქართველოს, სწორედ შეიძლება ესე იყოს შეგნებულად გადადგა ნაბიჯი, რომელიც ამ ორ ძალას შორის განხეთქილებას გამოიწვევდა. ანუ რაღაც პრაქტიკული საფუძველი ალბათ ამას აქვს, ხო? ამის ინტერპრეტაციის ეს. ხო, ეს არის, კი, ეს თუ ჩვენ შეიძლება აქ რაღაცე ვეძებოთ ვინ რა იგულის მამაში, მაგრამ ალბათ ჩვენ ისეთი დოკუმენტი უნდა ქონდეს თან იმ პირობებში, ოდესაც არის აქტიური დისკუსია ამ ფორმით იყოს თუ იმ ფორმით იყოს თუ ორივე ფორმით იყოს თუ ასე შემდეგ, რომ მე ფიქრობ ნებისმიერ ჩვენს ნაბიჯს ან უნდა ქონდეს ძალიან კონკრეტული შედეგის სახე, ან ამ ნაბიჯის გადმოცემა საერთოდ არ არის. კარგი, მაშინ პირდაპირ კითხავ, ეს დოკუმენტი შეიძლება, თქვა, გარკვეულ დონემდე, მე მესმის, რომ ეს სამუშაო დოკუმენტია და ეს რაღაც დახვეწილს მოითხოვს, შეიძლება თქვენ თუ დაარქმევთ ამას, როგორც საქართველოს დეკლარაციას მის პოლიტიკურ კურსთან დაკავშირებით. მე ვფიქრობ, თვითონ ეს დოკუმენტი ბევრად უფრო მეტის აღებას ცდილობს თავის თავზე, ვიდრე მასში არის. ან რაც მან უნდა აიღოს თავის თავზე. რას თქვენ ბრძანებთ ახლა იმის ანალიზი ჩრდილოეთ კავკასიასთან, რასაც თქვენ ბრძანებთ ხო ახლა, ეს შეუძლებელია ერთ პუნქტში შენ რაღაცა ზუსტად და კონკრეტულად ჩამოაყალიბო, ხო? შეიძლება არღის ეს დეტალებში წასვლა და ამ უნდა გასაოცო ერთადი პრინციპი და უპასუხოს იმ შიშებს, თუ არსებობს ესეთი შიშები, რომელიც გაჩნდა ამ ბოლოს. ანუ ეს დოკუმენტი თავისთავად საჭიროებს კიდევ დამატებით დოკუმენტს, რომელიც თითოეულ პუნქტს გაშიფროს გარკვეულწილად. შეიძლება ესე მე ვფიქრობ, რომ პირველი რაც არის, რომ დღეს ალბათ ამაზე ვისაუბრებდით, რომ იყო შეხვედრა ნაციონალური მოძრაობის ოფისში, სადაც მიწვეულიყვნენ არასამთავრობო ორგანიზაციები, თავშივე ვიტყვი, რომ სამწუხარო ძალიან ცოტა იყო ასეთი ორგანიზაცია წარმოდგენილი და ძალიან ცუდია, რომ მათ შეიძლება უფლება დამცველი და საგო
გეოპოლიტიკაზე მომშავე ორგანიზაციები არ იყვნენ წარმოდგენილი. ნაბობისთან იყო შეხვედრა. იყო რამდენიმე ორგანიზაცია, მათ შორის ჩვენი ორგანიზაციაც იყო, მაგრამ მე არ ვთვლი, რომ ეს არის საკმარისი და წარმომადგენლობითი ამ ტიპის დისკუსიის საწამებლად. მე იქ მოვისმინე სხვადასხვა მოსაზრებები, ხა ეს ღია შეხვედრა იყო, ინტერნეტითაც ხდებოდა ამის გადაცემა და დამალული არაფერი არ იყო. არაფერი არ არის, იყო საერთოდ მსჯელობა იმაზე, რომ შექმნილიყო ალტერნატიული დოკუმენტი, თუმცა ეს იყო მე ჩამოვაყალიბე სამი ჩემი მოსაზრება ამ თემასთან დაკავშირებით. პირველი ეს არის ის, რომ როდესაც მიდის კონსტიტუციის ჩაწერასთან დაკავშირებით, იმ სახით როგორც ახლა მიდის საუბარი, ხო, მე ვთვლი, რომ თავად იდეის დისკრედიტაციას ახდენს. იმიტომ რომ მე მგონია, რომ ეს მართლა ამან არ უნდა შეიძინოს და არ უნდა დაარქვას. მესმის ახლა ოპონენტმა შეიძლება პოლიტიკმა მისცეს იმის თავისუფლება, რომ თქვა, მოიხსენიოს როგორც ნაციონალური მოძრაობის ახირება, მაგრამ მაქსიმუმი უნდა გაკეთდეს იმ პოლიტიკური ძალის მიერ, რომელსაც ამის ინიციირებას ახდენს, რომ ეს წარმოჩინდეს როგორც საზოგადოებრივი ჯგუფების მოსაზრება ამ თემასთან დაკავშირებით. და სერიოზული ძალები უნდა. სერიოზული ძალები და ეს არ იყოს მხოლოდ მართლა პოლიტიკური კინკლავების საგანი, იმიტომ რომ ეს ჩემი აზრით მართლა უფრო მნიშვნელოვანი საკითხია, ვიდრე თუნდაც ახლა პარლამენტი ქუთაისში იქნება თუ თბილისში, რომელსაც საკმაოდ სერიოზული განხილვები მოყვა რეგიონში. ასე რომ ჩემი მოსაზრება იყო, რომ უნდა შეხვდნენ ყველას მაქსიმალურად საზოგადოებამ ინფორმაცია უნდა კონდეს და ძალიან კონკრეტულად უნდა მოხდეს ახსნა, რა უპირატესობა აქვს ამ ყველაფრის კონსტიტუციაში ასახულს და რა არის ეს დასავლეთ და რა რისკს ეს ვთქვათ აგვაცილებს თავიდან. მეორე რაც მე აღნიშნე, თავად პოლიტიკური პროცესისთვის არანაირად არ იქნება სასარგებლო, თუ დაიდება ამ დოკუმენტის კიდევ ალტერნატიული ვერსია და გამოჩნდება აქაც, რომ ისევ არის რაღაცა დაპირისპირება. ასე რომ ჩემი წინანდადება იყო, რომ იმუშაონ ამ დოკუმენტზე, თითოეულ მუხს გაუკეთონ, ასე ვთქვათ, კონკრეტული კომენტარი. ანუ რასე თანხმებიან და ეს არ უნდა იყოს მხოლოდ კრიტიკა და ეს მე ხაზგასმულად აღნიშნე, რომ იქ სადაც ხედავენ პოზიტივს, ამ პოზიტივებზე იყო თითოეულ მუხში, სასარგებლო მუხებში საუბარი, ამ პოზიტივების შესახებაც უნდა მოხდეს და ეს სხვადასხვაგვარად ძალიან კარგია იმისთვისაც, რომ ჩვენ დავინახოთ ამ საგარეო პოლიტიკასთან მიმართებაში რა არის ის თემები, რომლებიც იწვევს შეუთანხმებლობას. ეს ჩვენ გვჭირდება. ჩვენ გვინდა ვიცოდეთ ნაციონალური მოძრაობა რას ფიქრობს, თქვათ, ტრანსნაციონალურ პროექტებთან დაკავშირებით და რას ფიქრობს ქართულობასთან ამ თემასთან დაკავშირებით. და მესამე თემა, რომელიც მე წამოვწია, კი მოუბოდიშე რომ იმედი არ გეწკინებათ მეთქი, მაგრამ მე მაინც ფიქრობ, რომ თუ ეს საკითხი ამდენად აქტუალურია და თუ ფიქრობდა ნაციონალური მოძრაობა არჩევნებამდე რაღაც პერიოდით ადრე და მოხდა ამის გაცხადება, რომ გვზნობდით, რომ საზოგადოებაში იყო დიდი უკმაყოფილება, მე მაგალითად ვისურვებდი, რომ ამ ტიპის ჩანაწერი გაკეთებულიყო არჩევნებამდე და ეს პასუხისმგებლობა მათ აიღოთ თავისთავად. ანუ ახლა მაინც ტოვებს ეს პოლიტიკური კინკლაობის შთავაზობა. ეს არნიშნავს იმას, რომ ახან ეს არ მოხდა, ამ თემაზე აღარ ვიმსჯელოთ, მაგრამ მე ამ პასუხისმგებლობას მაინც იქაც ვსვავ. იმიტომ რომ წინასტუმართან საუბრობდი თქვენ იმ გამოცდილებაზე, საერთაშორისო გამოცდილებაზე, რომელიც არსებობს და არის ახლა აქ თანმაქრის ორი ვერსია, ერთი უკავშირდება ჩანაწერს ხორვატის კონსტიტუციაში, მეორე უკავშირდება ლიტვის კონსტიტუციაში. ლიტვის შემთხვევაში პირდაპირ წერია, რომ არანაირ პოსტსაბჭოთა სივრცეში, არანაირ ეკონომიკურ, პოლიტიკურ და სხვა ტიპის გაერთიანებებში არ მიიღებს. და ხორვატის შემთხვევაშიც დაახლოებით იგივე თემა წერია, რომ სამხრეთ სლავურ, ასე ვთქვათ, გაერთიანებებს, სახელმწიფოებს, შემეც ბალკანურ, ასე ვთქვათ, გაერთიანებას და აქაც ის თუმცა პოსტსაბჭოთა ამ შემთხვევაში ესეც რთული გასაგებია, რას ნიშნავს პოსტსაბჭოთა სივრცეში არანაირ ეკონომიკურ. ეს არის მათი განცხადება, ჩვენ გვაქვს ხო, რომელშიც ვარ შესრულები და არავის არ ჩავწეთ უ ხეშა. ხო, არავის არასოდეს არ გავაკეთებს. ის თქვა მინდა, რომ აქაც კი რაპირობებში მოხდა ამის მიღება, ის იყო 92 წელს, როდესაც ვიტაუტას ლასბერგისი იყო ხელმძღვანელი და ძალიან მალე აი ამ ჩანაწერის გაკეთების მერე მათ დაკარგეს ხელისუფლება, ფაქტიურად ხელისუფლებაში ბუბრუნდნენ ისევ, ასე ვთქვათ, პრორუსული თუ კომუნისტური ყოფილი ძალები. ანუ იმის თქმა მინდა, რომ აი აქ ეყოთ მათ სიბძნე, თუ ჩათვალესო იმ გეოპოლიტიკურ ვითარებაში შეიძლება მომენტში შეიძლებოდა ეს გარჩევანი სხვა ყოფილიყო. ჩვენ შემთხვევაში თუ ესეთი რისკები დღეს გვაქვს, ეს ნიშნავს იმას, რომ თავის დროზე ნაციონალური მოძრაობა მის გათვალისწინება ვერ მოახერხა. ძალიან დიდი მადლობა ზვია თქვენი ანალიზისთვის. ზვია დევდარიანი სამოქალაქო განვითარების სააგენტოს ის აღმასრულებელი დირექტორი იყო. მოდრისის თომარი გადაცემა დასრულებულია ზუსტად 8-ზე თეა შველიძის ბიზნესის დრო პირდაპირ ეთერში. მე ხვალამდე გემშვიდობებით გარგაცნობთ.